კოალიცია ქართული ოცნების მცხეთის აქციას დაახლოებით 23-24000 ადამიანი ესწრებოდა საერთაშორისო მედიაში აღიარებული სტანდარტების მიხედვით მანიფესტაციაზე ხალხის რაოდენობა შემდეგი წესით ითვლება. გოოგლეს სპეციალური პროგრამის მეშვეობით გაიზომა აქციის მოედანი, აღსანიშნავია, რომ ოზურგეთისა და ქუთაისის აქციებთან შედარებით ტერიტორია, სადაც მცხეთის აქცია ჩატარდა, გაცილებით დიდი იყო. ფართობი, რომელზეც მანიფესტანტები იდგნენ, დაახლოებით 14000 კვადრატული მეტრი იყო. საერთო ჯამში აღნიშნული პროგრამით დათვლის შემდეგ 18 საათისთვის მომიტინგეთა რაოდენობა მცხეთაში დაახლოებით 23-24000 იყო. Come on,